მოგესალმებით ჩემო ლამაზებო, დღეს მოვამზადოთ ბერძნული ცურეკი. ანუ ჩვენებურად როგორც ვამზადებთ პასკას, იგივე ბერძნები ამზადებენ ესეთ დაბწნილს და ჰქვია ცურეკი. ესე იგი, დაგვჭირდება 125 გრამი ნედლი დროჟი და დავასხათ ამ დროშს 200 გრამი თბილი რძე. როგორც ხედავთ ვიდეოში, აი ესე აურიოთ კარგად, რომ დროჟი გაიხსნას. დავუმატოთ ერთი სადილის კოვზი შაქარი და 150 გრამი ფქვილი. ამით ესე დროჟი გააქტიურდება, ეს მასა ეხა კარგად აურიოთ ერთმანეთში და გადავდგათ გვერდზე, რომ დროჟი გააქტიურდეს. ეხლა ავიღოთ 4 ცალი კვერცხი მთლიანი და 2 ცალი კვერცხის გული, მხოლოდ გული. ცილა არ გადააგდოთ, იმიტომ რომ დაგვჭირდება. დავუმატოთ 250 გრამი შაქარი. დავუმატოთ აგრეთვე 130 გრამი თაფლი. თაფლი გვჭირდება იმისათვის, რომ ეს ჩვენი ცურეკი იყოს სულ რბილი. ამის საშუალებას ფქვილი არ აძლევს და შაქარი. დავუმატოთ აგრეთვე 130 გრამი მაწონი, როგორი მაწონიც გაქვთ თქვენ სახლში, რამდენი პროცენტიანიც არის ამის მნიშვნელობა არ აქვს და ეს მასაც გადავდოთ გვერდზე. ეხა გავადნოთ 250 გრამი კარაქი, როგორც ხედავთ ვიდეოში, დავუმატოთ ერთი ცალი ფორთოხლის ცედრა, ერთი ჩაის კოვზი მახლები, ერთი ჩაის კოვზი კაკულე და ერთი ჩაის კოვზი მუსკატის კაკალი. დავუმატოთ აგრეთვე ორი ცალი ვანილი. ვინც საქართველოში ხართ და გინდათ გააკეთოთ ეს ბერძნული ცურეკი, შეგეძლიათ თქვენ დაუმატოთ ჩვენებური პასკის სუნელები. ეს ჩვენი კარაქიანი და სუნელებიანი მასა გადავდგათ გვერდზე და ეხლა ავიღოთ ცოტა მოზრდილი თასი და ჩავასხათ შიგ აი ეს დროჟი, ამოსული დროჟის მასა. ხედავთ როგორ ამოფუმფულდა ჩვენი დროჟი. ეს ნიშნავს, რომ ესე იგი დროჟი ხარისხიანია და ყველაფერი კარგად გამოგვდის. ჩვენ საფუარს დავუმატოთ ეხა საერთო მასიდან ცოტა ფქვილი. მე ფქვილი სულ მთლიანად დამჭირდა კილო და 650 გრამი. თქვენ შეგეძლიათ დაგჭირდეთ ცოტა მეტი, ცოტა ზედმეტი, ეს ხელში შეხედავთ მოზელვის დროს. ეხლა დავუმატოთ კვერცხიანი მასა. აურიოთ ეს ყველა ინგრედიენტი ერთმანეთში. აი როგორც ხედავთ ვიდეოში, ნელ-ნელა. არსად არ გვეჩქარება, ჩემო მეგობრებო, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ სიყვარულით და გულმოდგინედ. აი ეხლა ნელ-ნელა აქაც ხედავთ კიდე უმატებ ფქვილს საერთო მასიდან და ვზელ ნელ-ნელა. ცოტა ხანში უკვე ვეღარ მოვზელ ამ რკინის მასით და გადავალ ეხა ხელით მოზელვაზე. ესე ცომს უფრო შევიგრძნობთ ხელში. აი ეხა მოვზილოთ. მე სულ დამჭირდა გითხარით ისევ კილო და 650 გრამი ფქვილი. ეხა კიდე დავუმატოთ, აი ეხა ხედავთ ნელ-ნელა შევაზილოთ ამ ჩვენ ცომს კარაქიანი და სუნელებიანი მასა. ეს სითხე ცომმა სულ უნდა შეიწოვოს. აი ეხა თქვენ შეხედავთ ვიდეოში მოზელვის დროს. როგორც ხედავთ, კარაქს ვამატებ ნელ-ნელა და ნელ-ნელა ვზილავ პორცია-პორციად. აი აქ უკვე როგორც ხედავთ, უკვე მოვრჩი კარაქის შეზელვას და გამოვიდა ძალიან ჩვილი ცომი. გავუკეთოთ ცოტა ჯვარი, აი ესე გავსეროთ, რომ ისუნთქოს ჩვენმა ცოლმა და კარგად ამოფუფულდეს. დავახუროთ თავზე რაიმე. აი ესე ჩაისტილო, როგორც მე გადავაფარე. და ვაცადოთ. თქვენ შეიძლება დაგჭირდეთ თქვენ ცოლს ამოსვლა 45 წუთი, 1 საათი, გააჩნია ოთახის ტემპერატურას და გააჩნია აგრეთვე დროშს, როგორი იყო. დროშ, საფუარს, უკაცრავად. აი ეგ ჩემი ცომი ამოვიდა, ხელზე როგორც ხედავთ არეკვრება. ამოვიღე ჯამიდან და ეხა გავყოფ რამოდენიმე ნაწილად. ნუ ერთ ცურეკს, ერთი ცურეკისთვის მჭირდება სამი ცალი ესეთი გუნდა, რომ დავბწნა. სანამ დავბწნით ჩვენ ცურეკს, ამისათვის გვჭირდება, რომ აი ესე გუნდები, ცოტა ეხა ნახავთ ვიდეოში, ცოტა გავშლი და გადავახვევ, აი ნახეთ, რომ ჰაერი შევიდეს ცოტა, ცომმა ისუნთქოს, აი ნახეთ, რომ გადავახვევ აი ესე და შემდეგ გავაჩერებ, რომ აი ეს გადახვეულიც ამოვიდეს, აი ესე მოგრძოდ, რომ გავაკეთე, აი ეს მოგრძო გუნდებიც რომ ამოვიდეს, ცოტა დაისვენოს ჩვენმა ცოლმა. აი ესე გადაახვიეთ, როგორც ხედავთ, მე როგორც გაჩვენებთ ვიდეოში და გააჩერეთ ერთი 15 წუთი, რომ დაისვენოს. მე გავაჩერე ცომი 15 წუთი, მეტი არც დამჭირდა, იმიტომ რომ ოთახში არის კარგი ტემპერატურა. და ეხა როგორც ხედავთ, ცოტა უნდა გაშალოთ, აი ესე მოგრძო ნაწილებად. თითო გუნდი. და ნახეთ, აუცილებლად უნდა დავბწნათ შუა ნაწილიდან, აი როგორც მაჩვენებია ვიდეოში. არავითარ შემთხვევაში ზემოდან. აი ესე ლამაზად გავაკეთოთ ჩვენი ნაწნავები. და ბოლოები რო არ გაიხსნას, აი ხა მე გაჩვენებთ თქვენ. ცოტა ესე გავაბრტყელოთ, აი ესე, როგორც უყურებთ. შემდეგ აი ეს გაბრტყელებული ცოტა დავტკეპნოთ ხელით. აი ესე დავტკეპნოთ და ამოვკეცოთ ქვემოდან ჩვენ ცურეკს. აი ესე. და ეგ იგივე გავიმეოროთ მეორე მხრიდან. აი ეგ როგორც ხედავთ უკვე დავბწენი ჩვენი ცურეკი, გადავაფარე ისევ ჩაისტილო, რომ დაისვენოს და უფრო გადიცდეს და ამოვიდეს. და ეხლა ავთქვიფოთ ერთი ცალი კვერცხი და ორი კვერცხის ცილა რომ მოგვჩა, ის დავუმატოთ, დავუმატოთ აგრეთვე ერთი პატარა ჭიქი, არყის ჭიქით წყალი და აი ეს კვერცხის მასა გადაუსვათ, როდესაც ამოვა ჩვენი ცურეკი თავზე და დავბრაწოთ. გამოვაცხოთ ღუმელში 150 გრადუსზე ჰაერის რეჟიმზე 30-35 წუთი. გემრიელად მიირთვით და გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს.